იაპონური გემი ღია ზღვაში მიცურავდა. კაპიტანი შხაპის მისაღებად წავიდა, ბეჭედი კი მაგიდაზე დატოვა. როდესაც დაბრუნდა, ბეჭედი გამქრალი იყო. მან 5 ეჭმიტანილ ეკიპაჟის წევრს კითხა, რას აკეთებდნენ ბოლო 15 წუთის განმავლობაში. მზარეული. საყინულეში ვიყავი და ხორცს ვიღებდი მოსამზადებლად. ინჟინერი. გენერატორზე ვმუშაობდი. მეზღვაური. ანძაზე ვიყავი და დროშას ვასწორებდი, რომელიც შეცდომით თავდაყირა იყო დაკიდებული. რადიო ოფიცერი. კომპანიას ვუგზავნიდი შეტყობინებას ჩამოსვლის შესახებ. ნავიგაციის ოფიცერი. ჩემს კაბინაში მეძინა. კაპიტანმა მაშინვე დაიჭირა ქურდი. თქვენი აზრით ვინ იყო ის? ორი მეგობარი რესტორანში შევიდა. გარეთ საშინლად ცხელოდა, ამიტომ ორივემ შეუკვეთა ცივი ჩაი, ბევრი ყინულით. პირველმა მეგობარმა თავისი ჭიქა ერთ ამოსუნთქვაში წამებში დაცალა, რადგან ძალიან სწუროდა. მეორე მეგობარმა ნელა დაიწყო სმა, პატარა ყლუპებით და სანამ ჭიქას ნახევრამდე დაცლიდა, მოულოდნელად ცუდად გახდა და გარდაიცვალა. პოლიციამ დაადგინა, რომ ორივე სასმელი მოწამლული იყო. თუმცა პირველი მეგობარი ცოცხალი გადარჩა. თქვენი აზრით, რა იყო ამის მიზეზი? თუ ეს ამოცანები მოგეწონათ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და არხის გამოწერა. თქვენი მხარდაჭერა მეხმარება, რომ კიდევ უფრო რთული და საინტერესო кейსები მოგიმზადოთ. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ კიდევ უფრო დამაბნეველ ამოცანაზე. მრავალსართულიანი შენობის ძირში მამაკაცის გვამს იპოვიან. ერთი შეხედვით აშკარაა, რომ მან თავი მოიკლა ერთ-ერთი სართულიდან გადმოხტომით. მოდის დეტექტივი, ადის პირველ სართულზე, შედის იმ ოთახში, რომელიც იმ მხარეს იყურება, სადაც გვამი იპოვეს. ის აღებს ამ ოთახის დაკეტილ ფანჯარას და მონეტას აგდებს მიწისკენ. შემდეგ ადის მეორე სართულზე და აკეთებს ზუსტად იგივეს. ასე გადის ყველა სართულს ბოლო სართულამდე. როდესაც ის დაბლა ჩამოდის, ჯგუფს ეუბნება, რომ ეს არის მკვლელობა და არა თვითმკვლელობა. საიდან მიხვდა ის ამას? მეფემ სიკვდილ მისჯილს უთხრა. შენ უნდა აირჩიო სამი ოთახიდან ერთ-ერთი. პირველ ოთახში დიდი ხანძარია. მეორე ოთახში შეარაღებული მკვლელები არიან. მესამე ოთახში ლომები არიან, რომლებსაც 3 წელია არაფერი უჭამიათ. კითხვა: რომელ ოთახში გადარჩება სიკვდილ მისჯილი? დღეისათვის სულ ეს იყო. ახლა კი მოისმინეთ ამოცანის პასუხები. გემი იაპონურია. იაპონიის დროშა კი თავდაყირაც ზუსტად ისევე გამოიყურება, როგორც სწორად დაკიდებული. ამიტომ ქურდი მეზღვაურია, რომელმაც მოიტყუა. საწამლავი ყინულის კუბებში იყო გაყინული. პირველმა მეგობარმა ჩაი ძალიან სწრაფად დალია. იმდენად სწრაფად, რომ ყინულმა დნობა ვერ მოასწრო და საწამლავი წყალში არ გაერია. მეორე მეგობარი კი ნელა სვამდა. ყინული დადნა. საწამლავი ჩაიში გაიხსნა და მან სასიკვდილო დოზა მიიღო. თუ ეს იქნებოდა თვითმკვლელობა და ის ადამიანი ფანჯრიდან გადმოხტებოდა, მაშინ რატომ იყო ყველა ფანჯარა დაკეტილი? სიკვდილმისჯილი მესამე ოთახში გადარჩება, რადგან ლომები, რომლებსაც 3 წელია არაფერი უჭამიათ, უკვე მკვდრები იქნებოდნენ.